1973 საჯარო სკოლაში განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გენერალური ინსპექცია უკვე მუშაობს, სასწავლო პროცესი კი აღდგა. როგორც დიმიტრი შაშკინმა გუშინ განაცხადა, ინსპექცია სკოლაში არსებულ იმ დარღვევებს შეისწავლის, რის გამოც სკოლის ყოფილი დირექტორი გაათავისუფლეს. მოსწავლეები კი გაკვეთილებს იმდრომდე დაესწრებიან, ვიდრე მოთხოვნებს მინისტრს პირადად არ გააცნობენ. იყო ძალიან დიდი ზეწოლა და ფსიქოლოგიურად იყო ძალიან დიდი ისა მოშლილობა მთლიანად სკოლის სისტემაში და ну они симშვიდი ახლა მეც ახლა შემოვედი და გავერკვევი კიდე მაინტერესებს მეც მაინტერესებს და ხა სამასწავლოში მინდავდა და სიტუაციას მაგრამ აღარ უნდა გარკვეულო სიმშვიდია სკოლაში დაიწყო ადმინისტრატა და დიდი საშიშრობი იყო გადავიდოდნენ მე პედაგოგებს ახლა მანდამენც უნდა ბოლომდე მისულიყავით რომ ხმა მოგვიღო და რაღაცა ჩვენი პროტესტი გამოგვეცხადა სასწავლო პროცესი აღდგა იმის გამო რომ ბატონი შაშკინი გუშინ პედაგოგებს რომ შეხვდა და ხპირდა რომ ძველ დირექტორს აღადგენს თუ ვერანაირი დარღვევა ვერ აღმოუჩინეს და ჩვენს პირობას ვასრულებთ ჩაოლებურად მიმდინარეობს სწავლის პროცესი სამი კვირის შემდეგ დაგვიპირდა რომ სკოლას კვლავ მოინახულებს და გაგვეცნობს შედეგებს.